საღამში დობისა. Арц რუსეთს დაუმალავს, რისთვის მოდიოდა საქართველოში და არც ქართველებისთვის ყოფილა ეს უცნობი. მაგრამ ქართველები მე-18 საუკუნის ბოლოსაც ისევე იქცეოდნენ, როგორც დღეს ვიქცევით. ხედავთ რა ხდება ჩვენს თავს და ჩვენს გარშემო, მაგრამ მაინც ვიბრმავებთ და ვიყურებთ თავს. აკაკი ბაქრაძე, 1979 წელი. ასე აღწერდა დიდი ქართველი კრიტიკოსი, ხელოვნებაცოდნე, პუბლიცისტი, მწერალი და საზოგადო მოღვაწე საქართველოში მიმდინარე პროცესებს რამდენიმე ათეული წლის წინ. დიდი პუბლიცისტის სიტყვები დღევანდელობას ყველაზე კარგად შეესაბამება, რადგან დღეს ჩვენ ყველა ერთად ღია, გამოცხადებული და დაუფარავი რუსული ანექსიის პროცესს ვადევნებთ თვალს. რუსკი სამალიოტებით, რუსკი კარაბლებით, რუსული კანონებით, ტანკების გარეშე, მეხუთე კოლონით და რაც თავარია ქართული ოცნებით, ჩვენც პერიოდულად ვრეაგირებთ ამ ყველაფერზე. ტაქტიკური გამარჯვებებიც გვაქვს, თუმცა რეჟიმი ყოველ ჯერზე კიდევ უფრო უტიფრად გვიბრუნდება უკან და კიდევ უფრო დაუფარავად გვიცხადებს, რომ არც ასეთი ევროპა უნდა, არც რუსეთის წინააღმდეგ სანქციებს შეუერთდება და არც საკუთარი მოქალაქეების უმრავლესობის სურვილს გაუწევს ანგარიშს. არადა მსოფლიოში ყველაფერი თანდათან უფრო ცხადი ხდება. დიდი შვიდი არის ჰიროსიმას სამიტმა ზელენსკის მიღებამ და იქ უკრაინისთვის კიდევ უფრო მყარი გარანტიების მიცემამ, რომ დასავლეთ იმას უზრუნველყოფს ყველა ტიპის სიარაღით, ფაქტობრივად უკვე გადაწყვიტა, როგორი იქნება ამ ომის ფინალი. უკრაინა გაიმარჯვებს, რუსეთი დამარცხდება და ამ სამართლიან ბრძოლაში ზელენსკის ექნება მყარი დასავლური ზურგი. უკრაინა F-16-ებით შეიარაღებული და გაძლიერებული დაიწყებს გადამწყვეტ შეტევას. თუმცა მანამდე ვხედავთ, რომ ეგრეთ წოდებული მეორე ფრონტი რუსეთის ტერიტორიაზე გაიხსნა. ალბათ სხვა არაფერია ბელგოროდში მიმდინარე ოპერაცია, აფეთქებები ბრიანსკში. ამ ვითარებაში საქართველოს ხელისუფლებას აფრთხილებს სახელმწიფო დეპარტამენტი ნუ გახსნის ცას რუსული თვითმფრინავებისთვის. თუმცა ოცნება თავს იბრმავებს, იყრუებს და თან კანდიდატის სტატუსს ითხოვს. ამ თემაზე ვაპირებთ დღეს გადაცემაში საუბარს და ჩვენი სტუმრები იქნებიან თამარ გუგულაშვილი, ევროპარლამენტის საპარლამენტო მრჩეველი მწვანეთა პარტიიდან, ნიკო მიქაია, ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრი, ლაშა ბაქრაძე, ისტორიკოსი. ასე რომ დაგველოდეთ წინძალია საინტერესო გადაცემა გველის. ეს არის თოქშოუ დღის სტუმარი, მე ნათია გოგსაძევა. კიდევ ერთხელ მოგესალმებით და ჩვენ ვიწყებთ. და ვიდრე ჩვენს პირველ სტუმარს წარვადგენდე, მინდა გაგაცნოთ გავრცელებული ინფორმაცია. სულ ცოტა ხნის წინ საქართველოს პრეზიდენტმა 13 მსჯავრდებული შეიწყალა. ამის შესახებ ინფორმაციას პრეზიდენტის ადმინისტრაცია ავრცელებს. მათივე ცნობით 9 მსჯავრდებული სრულად გათავისუფლდა სასჯელის შემდგომი მოხდისგან და პენიტენციურ დაწესებულებას დღესვე დატოვებს, ხოლო 4 მსჯავრდებულს პენიტენციურ დაწესებულებაში მოსახდელად დარჩენილი სასჯელის ვადა შეუმცირდა. შეწყალებულთა შორის 4 მსჯავრდებული ქალია. აი ეს ინფორმაცია სულ ცოტა ხნის წინ გავრცელდა. რა თქმა უნდა, როდესაც ასეთი ცნობები ვრცელდება ხოლმე, ჩვენ გულდასმით ვამოწმებთ, შემთხვევით ხომ არ არის შეწყალებულთა შორის ნიკა გვარამია, მაგრამ სამწუხაროდ ეს ინფორმაცია დღეს ჩვენ არ მიგვიღია, ჯერჯერობით გავსი არაფერი არ დადასტურებულა. და ახლა მინდა წარმოგიდგინოთ ჩვენი პირველი სტუმარი თამარ გუგულაშვილი ბრიუსელიდან ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში და მასთან უნდა გავაგრძელოთ საუბარი ამ მნიშვნელოვან საკითხებზე. მოგესალმებით თამარ, დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. მოგესალმებით ნათია, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. რადგან პრეზიდენტის შესახებ გავრცელებული ცნობით დავიწყე, პირველ რიგში მაინც ამ თემას წამოუწევ და გკითხავთ, როგორც ცნობილია 31-ში საპირებს ჩამოსვლას. ჩამოვა თუ არა საქართველოს პრეზიდენტი არ ვიცით, იმიტომ რომ ჯერჯერობით როგორც ირკვევა ადგილზეც აქვს პრობლემები, მაგრამ კიდევ ერთხელ მინდა თქვენგან მოვისმინო განმარტება, თუ კი ის არ განახორციელებს ნიკა გვარამიას შეწყალების აქტს, რასაც ველოდებით ჩვენ ქვეყნის შიგნით და ქვეყნის გარეთაც. ისგან როგორ ფიქრობთ, როგორ მიიღებს მას ევროპარლამენტი? დიახნათია, ევროპარლამენტი ნამდვილად ელოდება, ქმედით ნაბიჭებს საერთოდ საქართველოს ხელისუფლებისგან და ამ ხელისუფლების ერთ-ერთი ნაწილი პრეზიდენტიც არის და რა თქმა უნდა ყველამ კარგად იცის რა ხელი წიფება მას.
მაგრამ მე როგორც ვნახე 31-ში მისი გამოსვლა დებატებით აღარ არის განპირობებული. როგორც გახსოვთ, როდესაც მაისში უნდა გამოსულიყო იგი, მაშინ იქ ჩანიშნული იყო ერთი რაუნდი პოლიტიკური ლიდერების, პოლიტიკური პარტიების, მაგრამ დღესდღეობით ჩვენ რაც უკვე მივიღეთ კალენდარი, იქ ფიგურირებს მისი გამოსვლა 31 მაისისთვის და აღარ არის პოლიტიკური ჯგუფების მიმართვა მის დამი. ანუ ეს არ უცი რანაირად მოხდა, ალბათ შეთანხმებული არა თქონდა ევროპარლამენტთან, მხოლოდ ქალბატონი სალმიზონოვიშვილი ისაუბრებს და მას აღარ ექნება ასე ვთქვათ ეს მცირე ერთი რაუნდი პოლიტიკური ჯგუფების. ძალიან სამწუხაროა, იმიტომ რომ კარგი იქნებოდა მოესმინა თუ რა მესიჯებს გააჟღერებდნენ ნებისმიერი პოლიტიკური პარტიები ევროპარლამენტიდან. ეს ალბათ იქნებოდა ისევ ის მესიჯები, რაც უკვე დიდი ხანია ჩვენგან ჟღერდება, ხო? ხო და ნუ თუ თქვა ჩვენი პრეზიდენტი საერთოდ ჩამოვიდა ბრიუსელში, გამოდის რომ იგი მხოლოდ მოკლე მიმართვით მიმართავს ევროპარლამენტს და ალბათ ის მესიჯები, რასაც იგი მიიღებს თქვა ჩვენი ევროპარლამენტარებისგან, ეს უკვე იქნება კამერების მიღმა რაც დასანანია. დიახ, და მნიშვნელოვანი იქნებოდა, რომ ეს კრიტიკული შეკითხვები მართლაც მას საჯაროდ მოესმინა, თუმცა ძალიან კარგად იცის სალომე ზურაბიშვილმა, ყველაზე კარგად იცის, რას ითხოვენ მისგან და რაც ყველაზე მთავარი, რას ელოდებიან მისგან, მაგრამ ხედავთ, რომ პრეზიდენტი ჯერჯერობით არაფერს არ ცვლის. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ 27-ში ნიკა გვარამიას თავისუფლების მოძრაობა დიდ აქციას გეგმავს სწორედ პრეზიდენტის რეზიდენციასთან და მას კიდევ ერთხელ შევახსენებთ, რა არის ახლა ჩვენი ევროინტეგრაციის პროცესისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი. მით უმეტეს, რომ იმ ფონზე, როდესაც უკრაინა როგორ გამოიყურება ამ პროცესში, დაწინაურდა მოლდოვაც და მაია სანდუს და რობერტა მეცოლას შეხვედრის კადრები ამით დასტური იყო, თუმცა ალბათ საინტერესო იყო განსაკუთრებით დიდი შვიდეულის შეხვედრის შედეგები, სადაც პრეზიდენტი ზელენსკი უკვე როგორ სულფასოვანი წევრი ასე იყო და რეალურად ჩვენ ვნახეთ უკვე ხიროსიმაში დიდი რვიანი და რუსეთის ნაცვლად იქ იყო უკრაინა. თქვენ როგორი შთაბეჭდილება დაგჩათ და დიდი შვიდიანის ბოლო შეთანხმებები რა გარანტიას და შესაძლებლობებს აძლევს უკრაინას? დიახ, უკრაინა დღესდღეობით უკვე არის, არ ვიცი, ეს დიდი რვიანი შეიძლება თქვათ, ან ერთ-ერთი მთავარი ფიგურანტი ქვეყანა იმ მსოფლიო მოვლენების განსაზღვრისთვის, რაც დღესდღეობით ხდება და ალბათ კიდევაც მოხდება. საქმე იმაშია, რომ მართლაც ეს ჩვენი ტრიო უკვე აღარ არსებობს ფაქტიურად, არსებობს დუეტი, ეს არის უკრაინა და მოლდოვა. და სწორედ აღნიშნეთ, საქართველო უკვე აღარ ფიგურირებს დიდი ხანია ასეთ შეხვედრებში და მაგალითად ეხლა როდესაც ვთქვათ ამდენი ვიზიტები ხორციელდება მოლდოვაში თუ უკრაინაში ევრო ინსტიტუციების მთავარი ფიგურებისგან, ეს იქნება მეცოლა, ეს იქნება კომისრები თუ ევროკომისიის პრეზიდენტი თუ ბატონი შარმიშელი უკრაინაში თუ მოლდოვაში, რა თქმა უნდა მსგავსი რანგის ვიზიტები საქართველოში აღარ ხდება და არც საქართველო არ არის აქ წარმოდგენილი ბრიუსელში, როდესაც სხვადასხვა შეკრებები იმართება. მაგრამ ეს ხო, ეს დღეს ბოლო შეხვედრა დიდი შვიდეულის მნიშვნელოვანია იმ მხრივ, რომ უკრაინისადმი ძალიან სერიოზული და საინტერესო მესიჯები გაჟღერდა და გარდა იმისა, რომ ვთქვათ სამხედრო დახმარებაზე იქნა ძალიან დიდი წინსვლა, როგორც ვიცით კომდამშენის ფრენავთან დაკავშირებით, ამის გარდა არის ასევე სანქციები, რომელიც რა თქმა უნდა ყოველთვის ხდება შეთანხმებული დასავლეთის ქვეყნებს შორის. ეს არ არის მარტო ევროკავშირის ან ამერიკის შეერთებული შტატების სანქციები, შეთანხმებულად ხდება ეს და ამ შემთხვევაშიც ასე გაგრძელდება. და მნიშვნელოვანი ჩემთვის ის იყო, რომ აღინიშნა, რომ ისინი შეეძლებიან ყველანაირად მესამე ქვეყნები ასე რომ უწოდებენ, ანუ იმ ქვეყნებზე მუშაობას და ცდილობენ უკვე, როგორც ვიცით, გამალებულები, რომლებიც ეხმარებიან რუსეთს იმისთვის, რომ უკვე არსებულ სანქციების სერიოზულად სრულ გავლენაში და სრულ ეკონომიკურ კრახში არ ჩავარდეს. და სწორედ აი ამ საკითხთან დაკავშირებით არის ახლა ბრიუსელშიც ნათია გეტყოდით გუშინდელის მერე მწვავე დებატები მიმდინარეობს. გუშინ შეიკრიბა საგარეო საქმეთა მინისტრები 27 ქვეყნის და მსჯელობდნენ უკვე კონკრეტულად, რომ მიეღოთ ეს მე-11 პაკეტი სანქციების, სადაც უნგრეთის პოზიცია იყო განსხვავებული, ხო? დიახ, კონკრეტი არის, რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში ვლადიმერ პუტინის ერთადერთი თითქმის ხმამაღალი და უკვე საჯარო პარტნიორი
და უნგრეთ მამ ჯერჯერობით რა თქმა უნდა დაბლოკა და არა იმიტომ რომ ვლადიმერ პუტინის ქვეყანას ეხებოდა ერთადერთ იმაშია საქმე რომ უნგრული ერთი ბანკი არის მას ქვია OTP ბანკი რომელიც რუსეთს აძლევს პრეფერენციულ კრედიტებს და რადგანაც უკრაინამ თავის საქციებულ სიაში შეიყვანა ეს უნგრეთის ბანკი და ლაპარაკი ასევე ბერძნულ და მალტის რამდენიმე ისეთ კომპანიებზე რომლებიც უბრალოდ ესენი არის კომპანიები საზღვაო და ესენი არიან ეთვიტელები უკრაინის მიერ რომ მათ გადააქვთ რუსეთის ნავთობი რა თქმა უნდა რომელიც უკვე გაყიდულია სხვა ქვეყანაზე და სხვა ქვეყანას იალიყით მოქმედებენ ესე პირდაპირ რუსეთში არ მედიან მალტის ან ბერძნული გემები მაგრამ ამ საქმეში მონაწილეობენ და ასევე ეს უნგრული უნგრეთის ბანკი და უნგრეთი ბლოკავს ღიად რა თქმა უნდა ამ სანქციების პაკეტს და ასევე სამხედრო დახმარების ახლანდელ მონაკვეთის აი ამ რამდენიმე რამდენიმე მილიარდს ეხება, მაგრამ ნუ სამხედრო დახმარებას ევრო კავშირიდან, მაგრამ ეს ყველაფერი გადაწყდება, მაგალითად მალტის და საბერძნეთის მთავრობები არ არიან ეს მკვეთრად გამოხატულად, ისინი უბრალოდ ცდილობენ ამ კომპანიებს აცილონ ეკონომიკური კრახი, მაშინ როდესაც ორბანი, რა თქმა უნდა, აი ამ ბანკზე ბანკში შველებს აღს რომ და ამოიღოს უკრაინა, ამოიღოს თავისი სიიდან ეს უნგრეთის ბანკი. აი მე ამაზე რატო საუბრობ ხე? ამაზე. ეს სია უკრაინული სია, სანქციების სია არის ის სია, სადაც შეყვანილები არიან რამდენიმე ქართველი ადამიანის, თქვენ როგორც ისიც ეს უკრაინელების თავად მათი სია არის, რომელსაც ქვია, ასე ქვია, ომის სპონსორების სია. და აი როდესაც საქართველოსში მე მესმის ახალც უსმენ სხვადასხვა საინფორმაციო გამოშვებას მესმის ხოლმე რომ ანუ უკრაინული სანქციები ჩვენ არ გვაინტერესებს ეს უკრაინელების სანქციები ჩვენც არაფერი არ არის ჩვენ ხელისუფალთაგან მოდის ხშირად ეს მე მინდა უბრალოდ შევახსენოთ ქართულ მაყურებელს რომ მნიშვნელოვანი არის ეს უკრაინული სანქციების სია იმიტომ რომ მაგალითად ევროპაში ძალიან სერიოზულად იღებენ ამას უნგრეთი სერიოზულად იბრძვის რომ ერთი ეს უნგრული კომპანიაც კი ეს ბანკიც კი ამოიღონ ამ უკრაინელებმა თავისი სიიდან და ამისთვის ბლოკავს მაგალითად ჩვენთან ამ მე-11 სანქციების პაკეტს. და აი თამარ ერთი მინდა რომ დავაზუსტოთ თქვენთან აი ახსენეთ რომ უნგრეთი როგორ იბრძვის საკუთარი ერთი ბანკისთვის და ახლა ქართულ ოცნებას როდესაც პარტნიორად ყავს უნგრეთი და დარწმუნებული ვარ ეს იმიტომ ჭირდებათ რომ არ დასანქციირდნენ თვითონაც და უნგრეთისგან ჭირდებათ მხარდაჭერა და ადვოკატირება ამ საკითხში იმიტომ რომ ჩვენ გვახსოვს რომ პატრიარქი კირილის შემთხვევაშიც უნგრეთმა მიიღო შეიტანა გადამწყვეტი წვლილი მოკლედ ამ საქმეში რომ არ დასანქციირდა ახლაც გარანტიებს ითხოვენ ალბათ და ამ გარანტიებისთვის ჭირდებათ ეს უნგრეთი გარანტია შეიძლება ზედმეტი სიტყვა ამ შემთხვევაში და მოკლედ რომ უნგრეთი ეცადოს მათ მხარდაჭერას, რომ არ დასანქციირდნენ ქართველები. ნიშნავს თუ არა აი ეს ამბავი, რასაც თქვენ ყვებით იმას, რომ უნგრეთი ვეღარ შეძლებს ახლა ქართულ ოცნებაზე ზრუნვას, თავისი თავი აქვს საზრუნავი. უნგრეთი ისედაც არ შეესწებოდა, არ ვიცი ხა რამდენად თვლიან ამას, რომ ასე მხარს დაუჭერდა. უნგრეთი მათ მხარს უჭერს საჯაროდ, იმიტომ რომ თვითონ უნგრეთი არის იზოლირებული, როგორც იცით ევროკავშირში, არავინ მათ არ ესაუბრება და თუ ერთ-ერთი რომელიღაცა სამეზობლო ქვეყნის პრემიერ-მინისტრი ჩავა და მათ თან ერთად გვერდზე აფიშირდება მათთვისაც ეს მნიშვნელოვანია ასე თქვა ანუ ერთმანეთი ჭირდებათ მოკლედ რომ თქვა იმისთვის რომ ხრათ იზოლირებული არც ერთი არ წარმოდგეს მაგრამ ოდესაც აქ რუსეთში ხდება მოლაპარაკებები რა თქმა უნდა უნგრეთს საქართველოს მხარში არ დაუდგება იმიტომ რომ საკუთარი ასე თქვა წყაროს გადასარჩენი უკან ამ ერთი ეს ერთი ბანკი არაფერშუაში არ არის ის სინამდვილეში ჩაუვლებდა ამას გაატარებდა უნგრეთი ასე თქვა საქმე მე შეიძლება რომ უნგრეთს აქვს მილიარდები ევროპის ბიუჯეტიდან ევროკავშირის ბიუჯეტიდან რომელიც არ დაბლოკილი ამაზე არის ძალიან გაბრაზებული ორბანი ვერაფრით ვერ იღებს ევროპის ფულს და ყველანაირად ცდილობს რომ გარკვეულად რაღაცები შეაფერხოს და რაღაცაში უბრალოდ შეაფერხოს ევროპის ინსულა უკრაინის ხარდაჭერაში, მაგრამ ამას ვერასდროს ვერ აღკეთებს 10 პაკეტის ემეუბნება რომ მან ბოლოს რაღაცები მოახერხა, თქვათ კირილი არ დაასანქცირებინა, მაგრამ ასე თქვათ ევროკავშირისთვის მნიშვნელოვანი იყო ნავთობზე გაზზე სხვადასხვა რაღაცები წინწასულიყო და ნუ თქვათ შეიძლება კირილი ამოიღო, იმიტომ რომ თუ ასე იყო ორბანი, აი ამის ამას პოლიტიკური
უნგრეთის პოლიტიკურად მნიშვნელოვნად თვლიდა, რომ კირილი არ ყოფილიყო დასექცირებული არაუშავს ამ მოღებინეს იმ ეტაპზე. დღესაც ახლა ეს ადამიანი პირდაპირ იქნება გაცვლაზე დაკავებული, იმით რომ აი უნგრელებს წარუდგინოს, აი მე რა თქვენთვის რამდენ რა მივიღე. ჯერჯერობით ევროპის 13 მილიარდი ვერ განბლოკა, მაგრამ ის თუ თქვა თავის ქვეყანაში, რომ აი მე ჩვენი ერთ-ერთი ბანკი არ დავასაცირებინე უკრაინელებს და აი ამის საფასო სურათი იქ რაღაცებზე დავეთანხმე ევროპელებს, კი ბატონო, მაგრამ ძალიან გამიკურდებოდა, რომ მან პოლიტიკური ფასი გადაიხადოს ორბანმა იმისთვის, რომ საქართველოს რაღაცაში თქვა მხარში დაუდგეს. რა თქმა უნდა, იტყვის დღესდღეობით მე ნაპირად არ ვიცი რა ხდება. დღეს იყო კრება საგარეო საქმეთა მინისტრების, გუშინაც იყო მწვავე, სადაც გერმანიის საგარეო საქმეთა მინისტრი და ორბანის საგარეო საქმეთა მინისტრი ერთმანეთს დაეტაკნენ, სხვათა შორის სერიოზულად ჩხუბეს და ხვალაც არის. და ანუ როგორც ეს კადანცია, ჩვენ აი ეს ჩქარჩქარი შეხვედრები და ეს ყოველდღიური შეხვედრები მეგვითითებს ამ მე-11 პაკეტზე წინსვლა საკმარისად ჩქარა იქნება. მე რაც ნახე ინფორმაციები, ნახე შეგვით რა ხდება, მე ზედმეტი არ ვიცი, ვიცი ის რაც პრესა წერს და რაც გამოდის კულუარ ვიდა, მაგრამ ის რაც გამოვიდა აქ ლაპარაკი არის ასევე კავკასიის ქვეყნებზე ამ სანქციების პაკეტისთვის. ამ ქვეყნებზე საუბარი იყო აი ამ პრესის იმ დოკუმენტში, რაც მე წავიკითხე, არა ქვეყნების შეყვანაზე, არამედ რამდენიმე კომპანიის შეყვანაზე კავკასიის ქვეყნებიდან. ანუ მე სიტყვა კავკასიის ქვეყნები მეცა თვალში, იმიტომ აქამდე როგორც ჩემს Facebook პოსტებში წერდით, სომხეთს ახსენებდნენ ხოლმე, მაგრამ არ ახსენდებოდა ასე ვთქვათ კავკასიის ქვეყნები. დღეს გუშინ უკვე დაიწერა კავკასიის ქვეყნებზე და მნიშვნელოვანია ვიცოდეთ რომელ კავკასიის ქვეყნებზე ლაპარაკობთ. იქ და აი უკრაინულ რეკომენდაციებს აქ უკვე ექნება რა თქმა უნდა გადამწყვეტი მნიშვნელობა. არა, უკრაინულ რეკომენდაციებს აქვს უდიდესი მნიშვნელობა. აი მარტო იმის მაგალითი, რომ დღესდღეობით ბერძნები და მალტელები, ასე ვთქვათ, უნგრელები ძალიან ნერვიულობენ, რომ უკრაინამ თავის საკუთარ სიაში შეიყვანა ერთი ორი მათი კომპანია, უკვე ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამას. მაგრამ აი ვთქვათ, არა მარტო უკრაინის სიას აქვს მნიშვნელობა, არამედ რადგანაც დღეს გუშინ უკვე გამოვიდა ინფორმაცია, რომ საუბარია რომელ კავკასიის ქვეყნებზე და სუაზის ქვეყნებზე, ან რადგანაც ქვეყნები მრავლობით ხსენებულია, ჩემთვის ეს არის ნიშანი, რომ საქართველოს ეს არის ლაპარაკი, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება სინამდვილეში ბოლოს არ იქნა შეტანილები მარტო იმიტომ, რომ ორბანი და სხვა ქვეყნები წინ წავიდნენ. ამაზე უკვე საუბარი სერიოზულად მიდის, რადგანაც კავკასიის ქვეყნებზეა საუბარი. ვიცით, რომ ეს არ არის აზერბაიჯანი, ეს არის სამხრეთი და საქართველო, მოდი ასე ვთქვათ. ხო და ამიტომ მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, რომ საუბრები მიდის, მათ შორის სერიოზული. მე ასევე შემიძლია დავამატო, რომ თუ დღეს ეს სია დამტკიცდა, ხვალ უფრო სწორედ და თქვათ, ქართული კომპანიები არ იქნა შეყვანილი, ეს იმიტომ არ იქნება, რომ ორბანმა პოლიტიკური ფასი გადაიხადა ამისთვის. ჩემთვის ეს აუცილებლად იქნება იმიტომ, რომ გერმანია მათ შორის და სხვა რამდენიმე ძალიან წონიანი ევროკავშირის ქვეყანა თქვა, რომ დღესდღეობით საჭიროა, რომ საქართველო არ დავასანქცირებთ, იმიტომ რომ მათ სტატუსელოდებიან და ნუ ეს იქნება სტატუსის დასასრული. ხო, ეხლა მე საქართველოში მესმის ას რამდენიმე დღეებია, რაც აღდგა ეს ფრენები და ასე შემდეგ. ჩვენი რამდენიმე პოლიტიკური ფიგურა ამბობს, რომ ჩვენ სტატუსზე უნდა ვიფიქროთ და ეს ფრენები შევაწყოთინოთ. ეს არ არის სტატუსზე ფიქრი გამორიცხულია, იმიტომ რომ როგორც ეს რამდენიმე ევროდეპუტატმა უკვე ახსენა, რომდესაც ასეთი დონის დაახლოება მიდის და ამდენი გაფრთხილება მოდის, უკვე ორჯერ გაკეთდა ევროკომისიისგან გაფრთხილება, რომ ეს ფრენების აღდგენა ეწინააღმდეგება ჩვენ საგარეო კურს და საქართველოს აცდენილია ევროკავშირისკენ თავის კურს. ეს ნიშნავს, რომ სტატუსი აღარ არის ლაპარაკი, ეს კურსი რაც უკვე აღსაღებული იქიდან ვართ აცდენილები. ხო, ეს სტატუსი უკვე შემდეგი ეტაპი იყო. და ანუ თამარ, რა მაინტერესებს, იცით, იქნება უფრო კაფიოზე წოვა, რომ შეცვალეთ ეს გადაწყვეტილება? ქართულმა ოცნებამ ხო ზუსტად იცის, ამ ფრენების აღდგენით სტატუსისკენ გზას საბოლოოდ ხერგავს, ჭრის. მაგრამ მაინც მიდის ჯიუტად, უტიფრად და ღიად და დემონსტრაციულად. არაფერს არ ცნობს პირიქით, თურმე საზღვაო მიმოსვლაც არის და ახლა დიდი გზაზეც იწყებს ლაპარაკს. დიახ. ზეწოლა უკვე არის ჩემი აზრით. ეხლა უბრალოდ ის ჩვენ არ ვიცით, ეს კულუარო ხდება, რა თქმა უნდა, ზეწოლა არის. ესენი ღიათაც ამბობენ ევროკავშირის და ამერიკის შეერთებული შტატებიც, რომ ეს არ თქვათ, ეს ნაბიჯები არ ემთხვევა მათ თქვათ პარტნიორულ, ასე ვთქვათ, უკვე შედგენ პარტნიორობას, ამას ღიათაც ამბობენ. მაგრამ თუ დღეს არ დასანქცირდა საქართველო როგორც ქვეყანა, ან ქართული კომპანიები, რომლებიც ამ საკითხებში მონაწილეობენ როგორც კომპანიები, ეს იმას არნიშნავს, რომ ევროკავშირი ვერ ხედავს როგორ არის საქართველო აცდენილი მის პოლიტიკურ, საგარეო პოლიტიკურ კურს. ეს უბრალოდ ჩემთვის ნიშნავს, რომ ეს ქვეყნები, განსაკუთრებით გერმანია, ცდილობენ
ჯერჯერობით ტრა არ გამოაცხადონ უკვე ისეთი ქვეყანა როგორც პარტნიორი პარტნიორად იწერება ჯერ ისევ ქაღალდზე ვართ პარტნიორები ეს არის საქართველო იმიტომ რომ გეოპოლიტიკურ კონტექსტში საჭიროა დღესდღეობით დიდი მუშაობა მიდის ინდოეთზე ჩინეთზე და საჭიროა რომ უკვე აი პარტნიორი და ჩვენი მეგობარი ქვეყნები მტრების სიაში არ გადავწეროთ თორე ის ფაქტი რომ საქართველო წინ ვერ წავა ეს უკვე ნათქვამი ეს ღიად არის ნათქვამი ან ჩვენ თავზე რამდენიმე პოლიტიკოსი რაღაცა აქტივისტები გამოდენ და ამბობენ რომ ჩვენი მოთხოვნები არის რომ ეს გავიჩვენოთ უკან და სტატუსზე ვიმუშაოთ, დღესაც გავიგონე, სტატუსზე უნდა ვიმუშაოთ, რა სტატუსზე უნდა ვიმუშაოთ, როდესაც გეუბნება ევროკავშირის მთავარ წარმომადგენელი, რომ პრესპიკერი ამბობს ორჯერ თქვა, რომ საქართველო არის აცდენილი თავის საკუთარ საგარეო კურსს. ხო და ეს კურსი რა არის? როდესაც ეს პარტნიორი ხარ ევროკავშირის, ევროკავშირთან შეხელი მოაწერე, სხვათაშორის ასოციაციების შეთანხმებაც მაგაში იყო, რომ შენ საგარეო პოლიტიკაში მის საგარეო პოლიტიკას, მის ევროკავშირის საგარეო პოლიტიკაზე საუბარ იზიარებ. და ამაზე პიტერ სტანომ თქვა უკვე რამდენიმე ხანია, რომ საქართველო აქამდე ძალიან ნაწილობრივ იზიარებდა საგარეო პოლიტიკას, სხვათაშორის ევროკავშირის 54% იყო თანხვედრა საჯაროდ და დღეს უკვე ჩამოვარდნილია 30%-ზე. ეს იყო მანამ შეფასება, სანამ თქვა ეს ფრენები კიდე აღდგებოდა და კიდე ეს დაახლოება, რა თქმა უნდა, უფრო კიდე ჩამოაგდებს ამ ნიშნულს. ხო და აქ საუბარი არის იმ გზაზე, რა გზაზე ჩვენ უკვე ვიდეგით, ანუ ასოცირების შეთანხმებაში რაშიც ვართ, იმას ვარღვევთ. და ანუ სტატუსი ეგ შემდეგია, ეგ უკვე შემდეგია, რა თქმა უნდა. ხო და აი სტატუსის რაღაც ასე ვთქვათ, ილუზიებში ყოფნა, რომ ჩვენ სტატუსი კიდევ შეიძლება გქონდეს რაიმე იმედი, უკვე ეს ილუზია, იმიტომ რომ თუ ასე გაგრძელდა და თუ საქართველოს ამდენად დაუკავშირდა რუსეთს და კაც და ევროკავშირის არსებულ პოლიტიკებს, ეს რა თქმა უნდა უკვე არის ნიშანი, რომ აქ მეტი დაახლოება ევროკავშირთან აღარ გამოვა, იმიტომ რომ ევროკავშირი თამარ დე გასაგებია და ძალიან სამწუხაროა ის, რასაც ვისმენთ ახლა და ჩვენ დაგემშვიდობებით, მაგრამ აყურებელს კიდევ ერთხელ მინდა რომ კარგად ესმოდეს, რომ საფრთხე რამდენ დიდია, უკვე სტატუსზე კი აღარ არის ლაპარაკი, არამედ იმანზე, რომ ზოგადად შევინარჩუნოთ ჩვენი მდგომარეობა და ზოგადად საუბარი უკვე იმაზეა, რომ საქართველო მართლა არ გახდეს რუსეთის უკანა ეზო. ამ დონემდე მივედით სამწუხაროდ. დავამშვიდობთ თამარ გუგულაშვილს, რომელიც გვერთვებოდა ბრიუსელიდან და თამარს ყოველთვის აქვს ძალიან კაფეო წარმოდგენა იმაზე, როგორ უყურებს ბრიუსელი საქართველოს, ჩვენი შანსები და შესაძლებლობები ამავე თემაზე და უკრაინაში მიმდინარე პროცესებზე. უნდა გავაგრძელოთ საუბარი ნიკო მიქაიასთან, რომელიც უკვე შემოგვერთდა. მოგესალმებით, დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. ეხლა ძალიან ძიმე ამბავი მოვისმინეთ, იმიტომ რომ რუსული ფრენების შემდეგ ისეთი განცხადებები გაკეთდა ევროპიდან, რომ განსხვავებული პოზიცია და წარმოდგენა რო ქონოდა პროცესებზე მიამიტობა იქნებოდა. მაგრამ აი რა არის ახლა გამოსავალი? მაშინ როდესაც ასე ღიად და უტიფრად ქართული ოცნება გვეუბნება, რომ დიახაც მე მინდა რუსეთი. არაფერი გამოსავალი არის ერთადერთი ის, რომ ქართულმა ხალხმა უნდა თქვას თავის სათქმელი. არ რჩება ქართული ოცნებასთან ერთად რუსეთის გუბერნიად, ჩვეულებრივ გუბერნიად, ან არა და ქართული ხალხი ამბობს თავის სათქმელს. ახლა ვინც როგორ უნდა ისე ჩათვალოს ეს ყველაფერი, ხო? მაშინ, როდესაც ხელისუფლება არ ახმოვანებს ხალხის პოზიციას, ამ შემთხვევაში უკვე ხალხმა უნდა დაიწყოს მოქმედება. რას ნიშნავს ხალხმა დაიწყოს მოქმედება? ბევრი ხალხი ქუჩაში, მე არ ვამბობ, რომ რაღაცა მაინც და მაინც რევოლუცია, უბრალოდ ქართულ ოცნებას ერთადერთი რისიც ეშინიან და რაზეც რეაგირებს ყოველთვის, ეს არის ძალიან ბევრი ხალხი ქუჩაში. ქართულმა ხალხმა ერთხელ და სამუდამოდ უნდა დააფიქსიროს, რა არის მისი არჩევანი. ჩვენ ვიცით რა იყო ჩვენი ისტორიული არჩევანი, ჩვენ ვიცით როგორი ფასი გადაიხადეს ჩვენმა წინათაობებმა იმისთვის, რომ დღეს თავისუფლები ყოფილიყავით და ვიცით ასევე ის, რომ მათი დეკლარირებული გზა იყო, რომ ჩვენ ყოფილიყავით ცივილური სამყაროს წევრები და დაუბრუნებულიყავით იქ, საიდანაც 1921 წელს მოგუგლიჯა რუსეთმა, ხო? ამისთვის მათ დაღვარეს სისხლი, ეხლა ჩვენმა თაობამ უნდა თქვას თავისი სათქმელი. რჩებით უბრალოდ ჩვეულებრივ რაღაცა ბელარუს, ჰიბრიდულ ბელარუსად, თუ გვინდა ვიყოთ იქ, სადაც არის ჩვენი ადგილი და სადაც 1921 წელს ვიყავით უკვე და გამოგგლიჯეს იქედან და სადაც ბოლო წლების განმავლობაში ვცდილობდით, რომ დაუბრუნებულიყავით. დიახ, მითხოთ, რომ მართლაც ყველაფერი ნათელია უკვე. ქართული ოცნება მოეშვა კეკულტს და ორმაგი სტანდარტების გამოყენებას პირდაპირ ამბობს, რომ არ შეუერთდება დიახაც რუსეთის ძინააღმდეგ სანქციებს და დიახაც გაუხსნია რუსულ თვითმფრინავებს. მე რა რო ევროკავშირი
კავშირი ამას მეუბნება ცას და რაც თავარია უკრაინას ხო არც ერთ მომენტში გვერდში არ დაუდგნენ და თანაგრძნობა არ გამოუხატეს. აი პრაგმატულადაც დღეს როდესაც ხედავენ რომ ზელენსკი დიდ რვიანში მერვეა და უკრაინას ყველაფერს უკეთებს დასავლეთი ამის მიუხედავად აირჩიეს რუსეთი. خو نو სხვა გზანათია ბუნებრივია მათ არ აქვთ იმიტომ რომ ქართული ოცნების მსგავსი ხელისუფლება ერთადერთი შეიძლება მისაღები იყოს რუსეთისთვის რა ა რატო ვამბობ ახლა ამას ნუ ბოლო თვეების განმავლობაში და ნუ რაც ეს ომი დაიწყო მაგის მერე განსაკუთრებით ახლა ყველანაირი ნიღაბი მოხსნილი აქვს უკვე ა ქართული ოცნების ხელისუფლებას თორე 2012-ში მაგალითად ძალიან ცოტანე ვიყავით ადამიანები ვისაც გჯეროდა რომ ქართული ოცნების არის რუსული პროექტი. შემდეგ ნელ-ნელა რაღაცები ასე ვთქვათ გამოჩნდა, მაგრამ ყველაფერი გახდა ახლა უკვე ცხადი. ქართულ ოცნებასთან, აი როგორ წარმოგიდგენიათ თქვენ, ვინ შეიძლება ითანამშრომლოს ხვალდა ზეგ ევროპაში? არავინ აბსოლუტურად. ერთადერთი დარჩა ორბანი, რომელიც არის ასე ვთქვათ პუტინის ბოლო ხელი ევროპაში და მასთან ასე ვთქვათ ჩადის ჩვენი პრემიერ-მინისტრი და იქ საერთოდ გაუგონა რაღაცებს იძახის, ასეც ნუ ნებრივია სასაცილოა თითოეული ასე ვთქვათ იმ ადამიანისთვის ვინც მართლა ევროპული ღირებულებების მატარებელია ხო ცდილობენ ძალიან მარტივად რომ ვითომ რაღაცა ეროვნულობა ითამაშონ ახლა რაღაცა ვაჟას გაცოცხლების პოლიტიკა წამოვიდა ვითომ სტუმარმას პინძელი ხო სტუმარმას პინძელი ახლა მე დარწმუნებული ვარ რომ ბატონ კობახიძეს მეცხრე კლასში თუ წაიკითხა ისიც და თუ ისწავლა მაგის მერე გადაშლილიც არა აქ რეალურად და ზოგადად ვაჟასგანო ძალიან შორს არის ამაში დარწმუნებული ვარ არა მარტო კობახიძე არამედ ძალიან ბევრი ასე ვთქვა წარმომადგენელი ქართული ოცნების დღევანდელი ხელისუფლების ხო აქედან გამომდინარე ძალიან მარტივი არის კიდევ ერთხელ რა მორჩა ჩემი აზრით რაღაცა მაღალ მატერიებზე ლაპარაკი მორჩა იმაზე ლაპარაკი რომ იქნება პოლიტიკა ვაკეთოთ მე ძალიან მარტივად ვიტყვი ერთ რამეს რომ სამწუხაროდ საპარლამენტო კეკლუციც მორჩა ჩემი აზრით რა და იმისი ილუზიების შექმნა რომ ჩვენ რაღაცა ქართულ ოცნებას რაღაცას ვაიძულებთ და დავათმობინებთ ეს არის ღაპარი ჩვეულებრივი აქედან გამომდინარე ხა როდესაც სხვა გზას ბუნებრივი არ გიტოვებენ ხა საერთაშორისო ზეწოლა ქართულ ოცნებაზე არ ჭრის არანაირი საპარლამენტო ბერკეტი არ ჭრის არანაირი მოლაპარაკებები ქართულ ოცნებას ეშინია ხალხის ქუჩაში ხალხი როდესაც დგას ქუჩაში ქართული ოცნება ყოველთვის იხევს უკან და მერე ასე ვთქვათ ისევ შემოაბრუნებს ხოლმე რაღაცა სხვა ფორმით იმ საკითხებს რომლებიც არის გამწვავებული ხო ეს არის მათი ტაქტიკა ქართულმა ხალხმა კიდევ ერთხელ მსგავსი შეცდომა თუ დაუშვა ნუ ეხა მაშინ რაზე უნდა ვილაპარაკოთ საერთოდ ხა მიშა შულდაძეს ჰქონდა ძალიან კარგად დაწერილი რომ ესე კანონ და ფრენა უნდა ვდიოთო ქართულ ოცნებას ბუნებრივია ვერდე ქართული ოცნება არის რუსული ხელისუფლება და ერთხელ და სამუდამოდ უნდა შეჯერდეს ქართული ხალხი რომ არა რუსულ კანონს კი არ უნდა იყოს ჩვენი მთავარი მოთხოვნა უნდა იყოს არა რუსულ ხელისუფლებას რომელიც ყველაფერ რუსულს არა ბელგუზიას როგორც ნიკა გვარამიამ დაწერა და უკრაინის ომი ამ პროცესში რა თქმა უნდა ძალიან დიდ გავლენას იქონიებს და ჩვენ გადაცემა ამით დაიწყეთ რომ ვოლოდიმირ ზელენსკი მიიღო არაჩვეულებრივი გარანტიები და უნიშნელოვანესი ვიზიტი ქონდა არა მარტო დიდი შვიდეული შეხვედრას გულისხმობ იქ ინდოეთი და მოკლედ ის მესამე სამყაროს ქვეყნები და არაბული ლიგაც მათ შორის რომელიც რუსეთს ეხმარება ამ სანქციებისგან გარდისავლოში და გუშინ რაღაცნაირად თითქოს მიმან ნიშნებელი იყო ეს ერთგვარი სპეცოპერაციის დაწყება რუსეთის ტერიტორიაზე. დღეს ახლა რუსეთის საავადმყოფო მინისტრომ დაწერა, რომ დივერსანტები, რომლებიც ბელგოროდის ოლქში შეიჭრნენ, დაბლოკილი და დამარცხებულები არიან, უწყება ასე ვიტყობინება, რომ მოკლულია 70 უკრაინელი ნაციონალისტი, რომლებიც გუში რუსეთის ტერიტორიაზე შევიდნენ და ამბობენ იმას, რომ განეტრალეს ისინი, მაგრამ ხალხს ჯერ ვერ აძლევენ პირობას, რომ შეუძლიათ დაბრუნდნენ სახლებში. რას პროცესებთან ქონდა საქმე, რომ შევა ტერორისტული ასე ვთქვათ ოპერაცია უკვე გაუქმებულად გამოაცხადეს, მაგრამ გუბერნატორი გამოვიდა და თქვა, რომ არაუჯერო მაინც სახლებში არ დაბრუნდეთ. მე სრული პასუხისგებლობით შემიძლია თქვა ის, რომ
იგივე ჩემი რაღაცა წყაროებით, კონტაქტებით, ასევე უკრაინული ოფიციალურ წყაროებიდან დადასტურებული, რომ არც ერთი უკრაინელი, ეთნიკური უკრაინელი არ იყო ბელგოროდის ტერიტორიაზე გადასული. ეს ასევე დადასტურდა მაშინ, როდესაც სახელმწიფო დეპარტამენტის წარმომადგენელმა გააკეთა განცხადება, რომ უკრაინას და ამერიკას შორის მიღწეულია ეს შეთანხმება, რომ ამ უკრაინელები არ იბრძოლებენ რუსეთის ტერიტორიაზე, ამ ომის ფარგლებში. Და უკრაინას ეს შეთანხმება არ დაურღვევია. Ანუ რისი თქმა მინდა ეხა აქ ხო ეს იყო ჯგუფი, რომელიც ანუ რუსული ლეგიონი შეიქმნა თორცდები 2022 წლის მარტის ბოლოს, როდესაც ჩავიდნენ ასე ვთქვათ ეს ადამიანები უკრაინაში და იბრძოდნენ უკრაინის მხარეს პუტინის რეჟიმის წინააღმდეგ, რაც შეეხება 70-მდე მოკლულს. სიმართლე გითხრათ, ეხა რუსების არაფერი არ დაიჯერება აბსოლუტურად და ნუ მსხვერპლს მე ბუნებრივი არ გამოურიცხავ, იმიტომ რომ მიდიოდა საკმაოდ ისეთი მძიმე ბრძოლები, მაგრამ მე მაგალითად გუშინვე ვთქვი ესეთი რამ, რომ არ ვიცი ეს ყველაფერი რამდენად გაგრძელდება. ჩემთვის მაგალითად ამ ყველაფერს ჰქონდა უფრო რაღაცა ფსიქოლოგიური დარტყმის და ფსიქოლოგიური ასე ვთქვათ ტერორის უკრაინის მხრიდან მომნებრივი, ეხა უკრაინის მართული რო არისო ეს ყველაფერი, მაგას მე მომნებრივი ვერც დაუჯერებდა. ანუ მართვაში ვგულისხმობ იმას, რომ არ იცოდნენ მათ ისე შეიჭრა ეს რუსული ლეგიონი რუსეთს, ანუ ბელგოროდის ტერიტორიაზე. მე სიმართლე გითხრათ, ამისი არ მოჯერა, მაგრამ ეს ძალიან ესეთი გამართლებული ნაბიჯი არა, იმიტომ რომ ეს იყო ყველასთვის იმის ჩვენება, რომ სხვათა შორის ქართული ოცნებისთვისაც და მათი ასე ვთქვათ ამურჩევისთვისაც მეორე ფრონტი დაუშვათ საქართველოში კი არა, ბელგოროდის ტერიტორია ვერ დაიცვეს და ფაქტია, რომ დაახლოებით 300 ადამიანმა ნახევარი რეგიონი მოწყვიტა რუსეთს, აიღო რამდენიმე ქალაქი კი არა და დასახლებული სპეცსამსახურების ოფისები, წართვეს ასე ვთქვათ ჯარს, ტანკი, FSB-ს, BTR-ი, ანუ ისეთ და მე მაგალითად მგონია, რომ ეს ადამიანები უბრალოდ უკან გამოვიდნენ. ეს ხო ჩვენება იმისი, რომ რუსეთი უძლეველი ნამდვილად არ არის და როდესაც ბირთული საცავების ასე ვთქვათ ბაზა დაცალეს ფაქტურად ნახევარდღეში რუსებმა, ეს უკვე მეტყველებს იმაზე, რა დღეშიც არიან ისინი პრიგოჟინი ცალკე ყვირონდა ასე ვთქვათ ბახმუტიდან, რომ ეს რა დაგვემართაო და პესკოვი ვითომ ამშვიდებდა ყველას, ხო? რაც შეეხება თვითონ სიტუაციას უკრაინაში, ცით როგორი რაღაცა არის, ალბათ ვერც ვერასოდეს ვერ წარმოვიდგენდით იმას, რომ ბაიდენი გამოვიდოდა ჯიშვიდი სამიძე და იტყოდა, რომ უკრაინას აძლევს F-16-ებს. Ну, ვერასოდეს ვერ ვიტყვი, მაგრამ დაახლოებით ალბათ 9 წლის წინ ან 1 წლის წინ საერთოდ სასაცილო იქნებოდა ვიღაცას რო ეთქვა, რომ F-16-ებს მიაწვდეს ამერიკას, ამერიკა უკრაინას. გვიხაროდა, რომ რაღაცა ჰაიმარსები წავიდა, თქვა სიტყვაზე, გვიხაროდა, რომ რაღაცა ხო. და პირდაპირ სალივანმა თქვა, რომ ეს იარაღი თქვენ გამოგადგებოთ ყირიმის დაბრუნებაში. არის როგორც რუსეთში, უბრალოდ რუსეთის ძინავდნენ, არ გამოიყენოთ და თქვენს ტერიტორიულ მთლიანობას მიხედეთ. ანუ F-16-ები ეს არის უკვე ბოლო ასე ვთქვათ ნაწილი უკრაინისთვის, რომ ეს ფაზლი აეწყოს რეალურად, რომ უკრაინა სრულად არის მზად არამარტო კონტრშეტევისთვის, არამედ ჩვეულებრივი ომისთვის და საბრძოლო მოქმედებებისთვის რუსეთთან, ხო? უკრაინას პირველ ეტაპზე სჭირდებოდა ასე ვთქვათ თავდაცვის იარაღი, როგორიც იყო მაგალითად ჯაველინები და სტინგერები, რომელიც მათ მიიღეს, შემდეგ იყო ჯავშანმანქანები, შემდეგ იყო უკვე ნელ-ნელა შემტევი იარაღი და ერთადერთი, ну, მთავარი რაც იყო ასევე ის, რომ უკრაინის ცაგა დაიკეტა შარშან ამ დროს, მე მახსოვს იგივე თქვენთანაც ვიყავი ხოლმე ეთერში და რაღაცა ცის ჩაკეტვა იყო უკრაინის ცის ჩაკეტა მთავარი, მაგრამ დღეს ფაქტი არის, რომ უკრაინის ცაზე რაღაცა ბუზი ვერ გადაიფრენს ისე, რომ უკრაინელებმა ამ შესახებ არ იცოდნენ და რეაქცია. არა, მე თვითონ ვიყავი იქ, როცა კინჟალის როლეს და ვეღარ ჩამოვარდეს უკვე და პატრიოტებმა. კინჟალი, რომელსაც ანალოგი არა აქვს, ну ანალოგიაც რაღაცა რუსები ესე იძახიან. მე სიმართლე გითხრათ, ძალიან ბედნიერი ვარ და ძალიან მიხარია იმითი, რომ ნელ-ნელა ასე ვთქვათ, მართალია ჩვენ გვეჩქარება, მაგრამ ესე ნაბიჯ-ნაბიჯ მივდივარ დიდეს გამარჯვებამდე. მე ვერ ვიტყვი, რომ მარტო უკრაინა მიდის, იმიტომ რომ უკრაინასთან ერთად მივდივართ ჩვენს, თავი დავანებო ჩვენს ხელისუფლებას, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან ბევრი სისხლი გვაქვს უკრაინელებთან ერთად დაღურილი და ესე ნაბიჯ-ნაბიჯ
ვიჯ მივდივართ, მე მინდა მოვიკითხოთ თითოეული ქართველი, რომელიც დღეს უკრაინაში ბრძვის და კიდევ ერთხელ მადლობა გადაუხადო მათ. მე დარწმუნებული ვარ ერთ რამაში, რომ აბსოლუტურად რადიკალურად სხვა სურათი გვექნება ჩვენ იგივე ამ წლის ბოლოს, ხო? როგორც მაგალითად შარშან მაისში ვერ წარმოვიდგენდით იმას, რომ დღეს იქნებოდა F-16-ების მიწოდებაზე ლაპარაკი. და ვერ წარმოვიდგენდით იმას, რომ უკრაინაში დღეს უკვე პატრიოტი სისტემები იდგმებოდნენ, რომლებიც კინჟალის რაკეტებს გადაიჭერდნენ, ხო? მე დარწმუნებული ვარ, რომ აი ამ წლის ბოლოს გვექნება ის სურათი, რომელზეც შეიძლება დღეს ფიქრიც არ ღირდეს რა. გამომდინარე იქით ძალიან ბევრი ფაქტორი არის უკვე. დაპირისპირება რუსეთში, აი ამ პრიგოჟინსა და შოიგუ შორის, სხვა შორის ძალიან საინტერესო ვიდეო გავრცელდა, არ ვიცი ნახეთ თუ არა. კადიროვს როგორ აუწია პუტინმა ყური, ასე ვთქვათ, საკმაოდ ბევრი ხალხის თვალწინ, ხო? იმიტომ რომ პუტინი ძალიან მარტივად არასდროს არაფერს არ ეძახის და იყო ერთ-ერთი შეხვედრა, სადაც კადიროვს ეუბნება, რომ წვერი გაგზრდიაო და ნუ ამან რაღაცა უპასუხა და ჩვენ ყველაფერს ვაკვირდებით თქვენზეო. ნუ ეს ხო პუტინის პასუხი, ეს ნიშნავდა იმას, რომ ძალიან წარედ გააფრთხილა, ხო? ეს რუსეთში ესეთი სიტუაციები, იგივე სიტუაცია ბრიანსკში, გოროჩი და ზოგადად აი ამ ნაღმების ამოქმედება, რომელიც რუსეთს ასე ვთქვა თავის წიაღში აქვს ჩადებული, ეს არ არის არც თუ ისე შორი პერსპექტივა. მითუმეტეს რომ ამბობდნენ უკრაინელები და სამხედრო ექსპერტები, რომ გადამწყვეტი შეტევის წინ იქნება დივერსიები. უნებრივია. და ამიტომ მე არ გამკვირვებია ახლა ეს ყველაფერი რომ დაიწყო და თანაც მნიშვნელოვანი იყო, რომ ეს გაძლიერებული ზელენსკი და ამ დროს ეს ყველაფერი იწყება. მე შემთხვევითი არ იყო ნამდვილად. არ ვიცი რამდენი დრო გვაქვს, მე უბრალოდ მინდა კიდევ ერთხელ უთხრა ქართულ ხალხს, რომ ძალიან დიდი გამარჯობა არის წინ და ეს გამარჯობა იქნება თითოეული ჩვენთაგანის, ვინც ასე თუ რამდენიც არ უნდა იფაფხუროს ახლა ქართულ მაოცნებამ და ეცადოს შეგვათრიოს უკან რუსეთში, ხო? მე არწმუნებული ვარ, რომ ის ამას ვერ შეძლებს, მიუხედავად იმისა, რომ დღეს ქართული ხალხი მაინც გარინდულია, დღეს მაინც რაღაცა არ რეაგირებს, ნუ დიდ მასაზე მაგ ლაპარაკებუნებრივია, თუ 7-8 მარტს არ ჩავთვლით და 7-8 მარტს ყველა მაჩვენა ქართულ ოცნებას, რომ ჩვენ არც ერთ შემთხვევაში არ დავნებდებით და მე დარწმუნებული ვარ, რომ უკრაინა იქნება ის, ასე ვთქვათ, ძალიან დიდი მოტივატორი და მუხტი, რომელიც ქართველებს აუცილებლად გადმოადება და რუსეთთან ერთად დამარცხდება აუცილებლად ეს რუსული ხელისუფლება ამ ქვეყანაში. რა თქმა უნდა. დიდი მადლობა, ნიკო. მართლაც მნიშვნელოვანია ეს ყველაფერი კარგად გავიაზროთ, იმიტომ რომ ქართული ოცნება აღარ გვიტოვებს მართლაც ილუზიებში ყოფნის საშუალებას. ბოლომდე გამოფხიზლებული ვართ და ჩვენი შემდეგი სტუმარი უნდა იყოს ლაშა ბაქრაძე, რომელმაც დღეს გაიხსენა მისი გენიალური მამის სიტყვები: არც რუსეთს დაუმალავს, რისთვის მოდიოდა საქართველოში და არც ქართველებისთვის ყოფილა ეს უცნობი. მაგრამ ქართველები მე-18 საუკუნის ბოლოსაც ისევე იქცეოდნენ, როგორც დღეს ვიქცევით. ხედავთ რა ხდება ჩვენს თავს და ჩვენს გარშემო, მაგრამ მაინც ვიბრმავებთ და ვიყურებთ თავს. ზუსტად დღევანდელობა გაგახსენდება იმის მიუხედავად, რომ 1919 წელს არის ეს სიტყვები დაწერილი. რას ფიქრობს ამ ყველაფერზე ლაშა ბაქრაძე და არის თუ არა მართლა საქართველო გაიღვიძა და გამოფხიზლდი ყველაზე განგაში ზარების შემოკვრის დრო? მასთან უნდა გავაგრძელოთ საუბარი. მოგესალმებით ბატონო ლაშა, დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. აი ყველაზე ცხადი მომენტი დადგა მართლაც, ხომ? კი, ისე საქართველოს თავის ისტორიაში ძალიან ხშირად გას გზაგასახარზე და მიუხედავად იმისა, რომ აი ახაც უსმენდი თქვენს სტუმრებს, იმედი გვაქვს რაღაცა გარეძალების, იმედი გვაქვს იმის, რომ უკრაინა გაიმარჯვებს. გასაგურველია ყოველთვის ჩვენ თვითონაც უნდა ვიმოქმედოთ, იმიტომ რომ თუ ზაგასახარზე საქართველოს სწორი მიმართულება არ აირჩია, ისევ ძალიან დიდი ხნით ჩამორჩება განვითარებას, ისევ ძალიან დიდი ხნით ჩამორჩება, ასე ვთქვათ, იმ ტენდენციას, რომელიც არის დღეს აი ამ რეგიონში მაინც და გულისხმობ მაგალითად იმას, რომ მიუხედავად იმისა, რომ საქართველო ბევრად უფრო დიდი ხანი აი ამ ევროპისაკენ მიილთვის, ახლა ვთქვათ, გაგვისტრეს სხვა ქვეყნებმა. უკრაინას თავისთავად ცხადია
ეკუთვნის აი ამ თავდადებული წარმოუდგენლად დიდი მსხვერპლით სავსებრძოლისათვის, თავისუფლებისა და დამოუკიდებლობისა და დემოკრატიისათვის და მოლდავეთმაც გაგვისტრო და ასე რომ გაქვია საქართველოს ბედი მართლაც წდება და ეს საქართველოს ბედი არ უნდა დავუკავშიროთ ხოლმე ყოველთვის რომ აი სხვა გამოიმარჯვებს და ჩვენც მეერად გავძვრებით. საქართველოს ეს რაღაც უნდა გაკეთდეს. აი ერთ რამეს გეტყვით. უსმენ ხოლმე ძალიან ხშირად გავს გადაცემები და ვფიქრობ რომ აი ლაპარაკი არის ყოველთვის დემონსტრაციებზე. ყოველთვის არის ლაპარაკი მიტინგს. გასაგურველია მნიშვნელოვანია, გასაგურველია მნიშვნელოვანია საზოგადოება გამოვიდეს, მაგრამ არის კიდევ პროტესტის ან საკუთარი სურვილის გამოხატვის სხვა საშუალებებს. მე ძალიან ხშირად მისაუბრია და მე მაგალითად მითხოვს რომ აი 26 მაისი მოდის ახლა. 26 მაისი ფაქტიურად საქართველოს არანაირად არ აღიშო. ჩვენ არანაირი ტრადიცია საერთო საერო დღესასწაულების აღნიშვნის არ აქვს. ძალიან კარგი იქნებოდა. ცოტა დრო ძალიან დარჩენდი, მაგრამ მაინც ვენ ტელევიზიას თუ ამაში დაგვეხმარება რომ აი მას გაუწიოთ პროპაგანდა რომ 26 მაისს გამოიფინოს საქართველოს დროშები. ამას მე უკვე წლების განმავლობაში ვამბობ. გასაკურად არ მისმენს, იმიტომ რომ ეს არ აინტერესებს. ეს ითვლება რომ არაფერი არ არის ამოხდა რა დროშას ამშლობს, ხო? მაგრამ წელს მოდით გავაკეთოთ ასეთი რამ, გავოფინოთ საქართველოს დროშები და ევროპის დროშებიც. ეს იქნება ძალიან სტიმული რომ საზოგადოებამ დაინახოს რომ რამდენი მომხრე ყავს აი ამას. იმას რომ ევროპისკენ გვინდა ჩვენსვლა, ის რომ დასავლეთისკენ გვინდა დასავლეთთან გვინდა მეტი ინტეგრაცია. და მე მგონი აი ეს რუსეთუმეებიც რომლებიც საქართველოსში მრავლდება ჩვენს თვალწინ, იმიტომ რომ ამას უცხოვს სახელმწიფო პროპაგანდა სასაგურველია ხელს. აი ისინიც დაინახავენ რომ ქართული ხალხის სურვილი ესა. მე ძალიან ვეჭვო რომ წელსაც აი ვთქვათ ამ აზრმა ფართო საზოგადოებამდე მიაღწიოს საქართველოს სამწუხაროდ ძალიან რთულია ხოლმე ფართო საზოგადოებამდე რაღაცა გარკვეული აზრით მიხსენებს თუ ძალიან ბევრი არჩევნები მება მაგრამ აი ესეც იქნებოდა გარკვეული გამოხატვა ქართველი ხალხის სურვილის თუ კი ისინი ამაში მიიღებენ მონაწილეობას. ლაშამა ნანა მალაშხიეს დროშასავი თითო რომ აწია და მე მთელი მომიტინგეები ეხმარებოდნენ რომ ეს დროშა ძირსარდაცემულიყო. დიახ და აი დღეს გადმომცეს სწორედ რა ქვია მომიტინგეებმა ეს ევროპის დროშა რომელიც სწორედ აი იქ იყო იმ მომენტში და მე ვაპირებ რომ ჩემი აივნიდან ეს დროშა გამოფინო ისე როგორც ყოველ წელს მე საქართველოს დროშასაც და სხვათა შორის პირველი რესპუბლიკის დროშასაც ვფენ ხოლმე იმიტომ რომ პირველი რესპუბლიკის დღესასწაულია ფაქტობრივად ეს 26 მაისი და ესეც არ უნდა დაიახლოს. ხო ეს არ არის მარტო რაღაცა ერთი სლოგანით რომ ეს დღე ჩვენია და ასე შემდეგ. ძალიან მნიშვნელოვანია რომ ისე რას იზეიმებს ხელისუფლება, რას ზეიმობს ახლა საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს აღნიშნავს იმ ქვეყნის დამოუკიდებლობას, რომელსაც თვითონ უსპობს ყველაზე სანუკარ ოცნებას. ქართული ოცნება მაინც არ ერქვათ. ყველაზე მთავარ ოცნებას ბოლოს და ბოლოს დაიბრუნოს თავისი ადგილი ევროპის სისქვეში. გასაგებია, შესაძლებელია ყველაფერი, მაგრამ საჭირო არის ასევე რომ საზოგადოებას გააჩნდეს ხერხემალი იმის და თავი იმისი, რომ აჩვენოს ნებისმიერ ხელისუფლებას, რომელიც იქნება რა უნდა მას და საითკენ უნდა რომ საქართველოს წავიდეს. და აი, რაც მე გითხარით ახლა, ეს პატარა ერთდღიანი სიმბოლური ქმედება იქნებოდა, რომელიც იმ ადამიანებს, რომლებიც რუსეთისკენ მიაქანებენ საქართველოს, შეზარდა, რომ იყოს მაგალითად აი ასეთი ერთიანობა. სამწუხაროდ მე წარმომიდგენია რომ ეს ახლაც არ მოხერხდება. მაგრამ მიუხედავად ამისა, აი ჩემ შემოთავაზება ეს არის, მოდით, სადოთ და მოდით, რა ქვია, თქვენმა ტელევიზიამა ტელევიზია ჩაერთოს აი ამის პროპაგანდაში. რატომაც არც თუ ისე ძნელია ადამიანს ამისა სახლიდან გასვლას კი არ შეძლებს ხა. შეიძლება ყოველას არა აქვს სახლში, რა ქვია, ევროპის დროშა. უნდა ვთქვა რომ დღემდე არ მქონდა მე ევროპის დროშა სახლში, მაგრამ არა უშავს, იშოვება, იყიდება, ისე როგორც თავის დროზე, როცა ომი დაიწყო უკრაინაში, უკრაინის დროშების გამოჩნდა და შევიწინეთ და ეს შესაძლებელი გახდა რომ გვეჩვენებინა ჩვენ
ძალიან ბევრი ადამიანი ამ ქვეყანაში უჭერს უკრაინას ხალხს. აი ძალიან ხშირად, როდესაც აქ ჩამოდიან ხოლმე უცხოელები, ამასაც ამბობენ, რომ მიუხედავად იმისა, რომ ხედავენ აი ამ პოლიტიკას, რომელსაც ხელისუფლება ატარებს, ამავე დროს ისინი ხედავენ, რომ საქართველოს მოსახლეობის დიდი ნაწილი აი ამ სწორედ უკრაინული დროშების საშუალებით თავის პოზიციას გამოხატავს. პოზიციის გამოხატვა ბევრნაირად შეიძლება. მათ შორის აი ისეთი გზითაც, როგორც მე მიგითითეთ და ვთქვი, და საგურველი შესაძლებელია ყოველთვის დემონსტრაციების გზითაც. მაგრამ ოდესაც დემონსტრაციებისათვის კენ არის ხომ მოწოდება, ამ დემონსტრაციებს რაღაცა გარკვეული ჩამოყალიბებული მიზანი უნდა ჰქონდეს და უნდა რაღაცა გარკვეული კონკრეტიკა შეიძინოს იმისათვის, რომ უფრო მეტი საზოგადოების ნაწილი ჩაება სამში. მით უმეტეს, აი ამ მარტის დემონსტრაციების შემდეგ საზოგადოებამ, რომელიც ძალიან დიდ დეპრესიაში იყო, დაინახა, რომ ამას აქვს აზრი. აი ეს ბოროტმოქმედული აგენტების კანონი გადაიდო, მაგრამ ჩვენ ხედავთ, რომ სხვადასხვა ნაბიჯებით ხდება თითქოს და თითქოს აი გვერდისავლით, აღარ არის ახლა პრიორიტეტი აგენტების კანონი, მაგრამ სხვადასხვა ნაბიჯები იდგმება იმისაკენ, რომ საქართველო დაკარგოს ეს ევროპული პერსპექტივა, დაკარგოს დასავლეთმა საქართველოს იმედი, საქართველო გადაიქცეს ისეთივე არ შემდგარ ქვეყანად, როგორიც იყო ეს 90-იან წლებში, და მე პირადად თქვი, უამრავ ახალგაზრდა უცხოელს მაშინ დაველაპარაკებული და პოპოტი რამდგომარეობა საქართველოში, და რას ნიშნავს ეს აქ შემდგარი სახელმწიფოებრივი. და რუსების თქმი ხომ ეს არის, რომ აქ იყოს ერთი არავისთვის არ საინტერესო პოლიტიკური ქაოსი, შეიძლება არ იყოს, იყოს რაღაცა გარკვეული ტიპის მკვდარი სიწყნარე. ხო? ჭაობი. ჭაობი იყოს, რომელშიც არაფერი არ ხდება. შეიძლება ჩამოვიდეს ისევ ხაჭაპური და შეჭამონ და მე ხინკალზე თქვა, რომ კარგია, მაგრამ იცით რა არის, ეს ტურიზმიც გარდამავალი ამბავია. ოდესმე ხინკალის და ხაჭაპური შეიძლება მოწყინდა და სხვაგან გადაინაცვლონ სხვა ქვეყნებში, რომელიც უფრო ეგზოტიკური მოეჩვენება. დიახ, გეთანხმებით. და ერთი რამ მინდა გკითხოთ, აი რითაც დაიწყეთ გადაცემა, ქართველებიო ვერ ხვდებოდნენ როგორც მე-18 საუკუნეში, ახლაც წერდა აკაკი ბაქრაძე, როგორი ანექსია მიდის რუსეთის. რომ ვიბრუნებდით და ვიყრუებდითო თავსო, ხო და? დიახ, და აი ახლა საქართველოს მოქალაქეებს აქვთ თუ არა ყველა ნიშანი, ყოველდღე რო გამოდის თვითონ ირაკლი კობახიძე, ირაკლი ღარიბაშვილი, მათი ყველა ოდიოზური სპიკერი და პირდაპირ ამბობს, რომ მე მინდა დიახაც რუსეთი. რასაგურველია, ცხადზე ცხადია საითკენ მიექანება ქვეყანა და იმის თქმა, რომ არ ვიცოდით რაღაცა სხვა რამე გვეგონა და ასე შემდეგ, მაგრამ ძალიან რთულია დღეს, მაგრამ ასეთი ადამიანები, ესეთი კონფორმისტები ძალიან სავსეა ჩვენ ქვეყანა სამწუხაროდ, ურჩევნიათ ხმა არ ამოიღონ, ჩუმად იყონ, რამენაირად იქნებ თავისით მოგვარდეს ეს ყველაფერი და კარგად იყონ თვითონ და არაფერი გაკეთ. ეს საქართველოს ისტორიისა და სამწუხაროდ ძალიან დამახასიათებელია, მაგრამ ყოველთვის იყო საქართველოში კრიტიკული მასა ისეთი ადამიანებისა, რომელსაც შეეძლო თუ საჭირო იყო იარაღიცა ეკუთხეში და თუ საჭირო იყო ქუჩაში გამოსულიყვნენ და თავისი სათქმელი ეთქვა. ასეც არ არის ძალიან ცუდად საქმე, როგორც ზოგიერთ გონია და აი ეს ვიღაც რუსეთის მოყვარულები რომ ვაშინებენ, რომ ჩვენ უმრავლესობაში არ არის, წინ უმრავლესობაში არასოდეს არ ყოფილა უმრავლესობაში და ამისათვის არ არის საჭირო რაღაცა საზოგადოებრივი აზრის გამოკითხვა და ისედაც ძალიან კარგად ჩანს. ერთადერთი რაც ძალიან ვაკლია ქართველებს, ეს არის ორგანიზებულობა და აი ეს რაღაცა გარკვეული იდეის გარშემო გაერთიანება, მაგრამ სისტემატური ბრძოლა, დიახ. იმიტომ რომ ბატონაშა მაპატიეთ, მინდა უბრალოდ ერთი აქცენტი არ დაგვეკარგოს. თამარ გუგულაშვილი, რომელიც გვერდებოდა ევროპარლამენტიდან, დღეს კიდევ ერთხელ დაგვაკვირვა, რომ ახლა სტატუსზე კი არ არის ლაპარაკი. პიტერ სტანოს განცხადებები ევროკავშირის პრესპიკერის პირდაპირ იმითითება იყო იმაზე, რომ სტატუსი კი არა, საერთოდ რა უნდა საქართველოს და თავის საგარეო კურსაც და რა სტატუსზე ვლაპარაკობთ ამ რუსული ფენების შემდეგ. და ანუ ეს არის პირდაპირი გზავნილი, რომ ჩვენ
სტატუს ვერ მივიღებთ და ევროპის კარიც აი ღია თუ არა აღარ ვიცით, მოკლედ დაახლოებით ამ მდგომარეობაში ვართ და მართლა ჩვენი სახელმწიფოებრიობის და იდენტობის გადასარჩენად მოგვიწევს ბრძოლა. აუცილებლად მოგვიწევს ბრძოლა, აუცილებლად მოგვიწევს ბრძოლა, ეს არის 9-ზე-9. აი უსმეს მის ხომ ზოგიერთები ამბობენ მითონ და პროევროპულად განწყობილები რომ კი მაგრამ ხალხი ხო იმსახურებს ამ ხალხმა რომ იმსახურებს არ არის საგვარისი ის რაღაც 7-8 მარტი ხოლმე ხოლმე რო მოვიტანოს აქ არის მუდმივი ბრძოლა იმისათვის საჭირო რომ აი არ გაბედონ მსგავსი ნაბიჯების გადადგმა ის რომ მაგალითად ვიღაცა ლავროვას შეუძლია საქართველოში ჩამოსვლა და თქვა მერე იწება იმას ლაპარაკი რომ რა ქვია ხაჭაპური არ ვაჭამოთ არა ხაჭაპური არ ვაჭამოზე არ უნდა იყოს ლაპარაკი საერთოდ რომ არც გაიფიქრონ რომ ასეთი ადამიანები შემოვიდნენ საქართველოს საზღვრებში და საერთოდ იმაზეც უნდა ვიფიქროთ აღარ მე მაგალითად ვამბობდი და ჩვენც ბევრი ამბობდა რომ ელემენტარული რამეა რომ რუსებს რომლებიც შემოდიან და მე ამბობდი რომ უი თურმე აფხაზეთის შესახებ და სამხრეთ ოსეთის შესახებ არაფერი არ სმენია ხო ერთი ფურცელი მაინც ხო შეიძლება რომ საზღვარზე მივცეთ ხომ ერთი ფურცელი რომ შეიძლება წაიკითხავენ ამას და უნკდებათ იქნება ჩამოწერილი ის პრეტენზიები რაც რუსეთთან აქვს საქართველოს მაგრამ აი ამის გაკეთების თავის კი არ აქვს სამწუხაროდ იმიტომ რომ რა ქვია არ გიჭეს ამაში ელემენტარულად ხელისუფლებამ ხელს და ერთი წელი შეუძლოთ შემდეგ გადავლენ საქართველოს 1 საათი საზღვარზე ამ თურქეთში ან სომხეთში შემოვლენ ისე უკან და ისე დავიდან დაიწყება ეს ერთი წელი. ძალიან სერიოზულ პრობლემას წარმოადგენს. წარმოუდგენ სერიოზულ პრობლემას წარმოადგენს რუსული მოსახლეობის ასეთი მატება საქართველოში. ის რომ ისინი აქ კომპანიებს აყალიბებენ, ის რომ ისინი აქ ყველაფერს ყიდულობენ და მე ამათგან, აი მაგალითად უგესმის ხომ რომ ესენი IT-შნიკები არიან, ხო? რამდენი მუშაობს მათ შორის, რა ქვია, ვაგნერზე და პრიგოჟინის თელს ამ ინტერნეტ სისტემებზე, ტროლებისა და ბოტების ფაბრიკებში. ვიცით საქართველოში ვინც არიან? ვიცით საერთოდ ეს ადამიანები რა ხდებიან? არაფერი არ ვიცით, ხო? არ ვიცით. იმაზე აღარ ლაპარაკობ, რაც მაროჯო გითხავს, რომ ამა 10 წლეულის განმავლობაში 11 რუსი აგენტი არ დაუჭერია საქართველოში. და ამ დროს წესიერი რუსი თუ შემოვა საქართველოში და აპირებს, მაგრამ შემა საზღვარზე არ შემოუშვა, იმიტომ რომ სიები აქვს კლიმატი, ვიცით არ უნდა შემოუშვა მაგალითად საქართველოში. ასეთი ეჭვი შეგვიძლია გაგუჩნდეს სრულად დასავლეთში. ხო, ასე რომ გასაკეთებელი მართლა ძალიან ბევრია და საზოგადოებრივ ისწავლოს ყოველდღიური ბრძოლით როგორ უნდა ვაიძულოთ თუნდაც საკუთარი ხელისუფლება რომ აი ესეთი ნაბიჯები არ გადაიდგეს რომელიც ცივილიზირებული სამყაროს თვალში საქართველოს ერთ უბრალოდ წარმოადგენს როგორც ძალიან სამარცხვინო ქვეყანას უბრალოდ სამარცხვინოს მე ვიტყოდი და მეორე მხრივ დასაკვირველია ყოველგვარ ინტეგრაციაზე, მეტ ინტეგრაციაზე დასავლეთში რაც უბრალოდ ყველასთვის გასაგები რო იყოს. მათ შორის იმათვისაც, ვინც რუსეთისაკენ რაღაცა გული მაინც უძგერს და რუსეთისკენ იხედება, უბრალოდ ეს იქნება მატერიალურადაც ძალიან წამგებიანი. კი ბატონო. ეს 30 წელია. დასავლეთი აჭმევს ფაქტობრივად შეგვიძლია ვთქვათ საქართველოს. თუ მარტო დავრჩებით რუსეთთან აქ უბრალოდ შიმშილით ამოხდება ხალხსული ისე და ძალიან გაჭირებულ ქვეყანაში. დიახ. ურმესი მადლობა ბატონ ლაშა, ძალიან კარგად აღწერეთ რა მდგომარეობაში ვართ ახლა ყველა და მე კიდევ ერთხელ გავიმეორებ რომ დადგა გადამწყვეტი მომენტი, იმიტომ რომ ჩვენ სულ ცოტა ხნის წინ ძალიან ძიმე ამბავი მოვისმინეთ თამარ გუგულაშვილისგან, რომელმაც კიდევ ერთხელ გააშიშვლა ის მწარე სიმართლე, რომლის წინაშეც ჩვენ ქართული ოცნების პოლიტიკის წყალობით აღმოჩნდით, რომ კანდიდატის სტატუსი კი არა საერთოდ რა უნდა საქართველოს და უნდა იყოს თუ არა ევროკავშირის გვერდით, ამაზე დაეჭვდნენ უკვე ბრიუსელში, როგორც ჩანს ესაა ამ ხელისუფლების მიზანი, რომლის მიღწევაც ჩვენ არავითარ შემთხვევაში არ უნდა დაუშვათ. ბელოგრუზიის ადგილი აქ არ არის გაუმარჯოს დამოუკიდებელ საქართველოს, როგორც ნიკა გვარამიამ დაწერა. დიდი მადლობა, რომ გიყურეთ, კარგად სანდებოდეთ.